ხო, ფილანქოს. ურსულა ვიცოლა იყო? ხო, მოგიკითხათ, გაციებულა. რაო? გაციებულა და მამა სამკურნალოდ მიუნხენში წაუყვანია პროფესორ შნელინგერთან. რა? ვიღაც პროფესორ შნელინგერს ეცოდინება ეხლა ვითომ რამე? როცა წახვალ, მე გაგატან თხის ქონს, ყელში შეიზილოს და უცებ გაუვლის. გვანცა, გუშინ მინდოდა მეკითხა შენთვის, მოდი ამე. დამავიწყდა. იქ კორპუსში ცხოვრობთ? ხო, 24 სართულიანია და ჩვენ მე-19-ზე ვართ. ვაიმე ქეთევან, ვგიჟდები ცათამბჯენში ცხოვრებაზე. რა კარგი. რო დაუყვები ლიფტის ფულს, ვერ გაიგებ. ესე იგი, ვერ გაიგებ როგორ გავა მთელი დღე რა.